მოგესალმებით, დღეს ხუთშაბათია, ეთერშია გადაცემა ექიმი გვირჩევს, მე ჟურნალისტი ნუკა სტეფნაძევა. დღეს ჩვენ საუბრობთ სახსრების პრობლემასთან დაკავშირებით, თუ რა იწვევს სახსრების პრობლემას, კონკრეტულად სახსრების ანთებას, როგორ ხდება ასე ვთქვათ დიაგნოსტიკა, როდის უნდა მივმართოთ ექიმს, რა სიმპტომებით ვლინდება სახსრების ანთება. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს გადაცემაში უპასუხებს კლინიკა მეთჰორმონის მიერ მოწვეული ექიმი რევმატოლოგი თამთა კობახიძე. მოგესალმებით თამთა, მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობისათვის. მოგესალმებით, მადლობას გიხდით სტუდიაში მოწვევისთვის. აი, თავდაპირველად რომ ვისაუბროთ, აი, სახსრის დაზიანება რა შემთხვევაში შეიძლება იყოს გამოწვეული, აი, როგორ ხდება? Сахсис დაზიანება შეიძლება იყოს რამოდენიმე სახის, ხო? Არის დაავადებები, რომელიც უშუალოდ არის აუტოიმუნური ხასიათის, სახსრების ანთებით მიმდინარეობს. ეს არის რევმატოიდული ართრიტი, ფსორიაზული ართრიტი, ანკილოზირებული სპონდილოართრიტი, ეგრეთ წოდებული ბექტერევის დაავადება, უამრავი სხვა, ასე შემდეგ. Არის სახსრის დაზიანება მაგალითად მექანიკური ხასიათის, ხომ? Არის ტრავმული დაზიანება, რომელსაც მაგალითად სპორტსმენების და სპორტით ვინც არის დაკავებული ძირითადად, არის ესე იგი პროცესი, რომლის დროსაც მათ უფრო ხშირად, უფრო აქტიურად, ესე ვთქვათ, უზიანდებათ სახსრები, ყოველთვის არიან ექიმის მეთვალყურეობის ქვეშ, ყოველთვის ხდება მათი ესე ვთქვათ დაკვირვება და ასე შემდეგ. სახსრის დაზიანება, სახსრის პათოლოგია და ტკივილი სახსრებში მიზეზი არის რამოდენიმე სახის. კონკრეტულად ერთი მიზეზი ამისა არ არსებობს, ხო? Არის გარკვეული სახის, როგორც სქესი, როგორც ასაკი, როგორც წონა, როგორც თანხლები დაავადებები და ასე შემდეგ. აი, კონკრეტულად რომ ვისაუბროთ, ერთ-ერთ პრობლემას წარმოადგენს, როგორც ვიცით, სახსრების ანთება და ხშირად გვსმენია, აი, რა არის სახსრების ანთება და გამომწვევი მიზეზი რა შეიძლება იყოს სახსრების ანთების. სახსრების ანთება, ანუ ართრიტი. დიახ. ეს არის პროცესი, რომლის დროსაც ხდება აუტოიმუნური ქრონიკული ხასიათის დაავადება. საერთოდ ყველა რევმატიული დაავადება სამწუხაროდ არის ქრონიკული. ჩვენი მიზანია, რომ პაციენტს არ ჰქონდეს ტკივილი, არ ჰქონდეს ანთებითი ხასიათის დაზიანებები, არ ჰქონდეს სახსრის შეშუპება, მოძრაობის შეზღუდვა, ცხოვრების რითმისა და ცხოვრების წესის დარღვევა. ეს არის ჩვენი ძირითადი მიზანი, რომ მივახციოთ რემისიას. ანუ რემისია რაც არის ჩამოთვლილი თაგან, ანუ რაც მე ვთქვი, ახლა ზუსტად ეგ არის რემისია, რომ არა აქვს ტკივილი, ლაბორატორიული მაჩვენებლებით პაციენტს აღინიშნება სრულიად ნორმალური მდგომარეობა და ასე შემდეგ. სახსრის ანთება, ართრიტი გამოისახება შემდეგი სახით. არის პირველ რიგში წამყვანი სიმპტომი არის ტკივილი. ნებისმიერ სახსარში შეიძლება იყოს ტკივილი, როდესაც არის სახსრის ანთება. არის სახსრის შეშუპება, როდესაც ხდება სახსრის სახსარში და სინოვიალური სითხის დაგროვება, ხო? ეს მიზეზი, ამის გამომწვევი მიზეზი შეიძლება იყოს სხვადასხვა. მაგალითად, რეაქტიული ართრიტის დროს, ხო? მაგალითად, რევმატოიდული ართრიტის დროს, ხო? ამის გამომწვევი მიზეზი არის აუტოიმუნური პროცესი, რომელიც ფაქტიურად არ არის, ესე ვთქვათ, დაზუსტებული იმ ხრივ, რომ აი რისკ ფონზე შეშუპდა სახსარი, ხო? სახსარი შეშუპდა, იმიტომ რომ პაციენტს აღენიშნება იმუნოდეპრესია, პაციენტს აღენიშნება კონკრეტულად გენეტიკური ხასიათის თუ ანუ გენეტიკას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ხაზიმი და გაუსვა, რომ სახსრების დაავადების დროს, რევმატიული დაავადებების დროს გენეტიკას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ფაქტიურად 90-95% შეგვიძლია ვთქვათ, რომ სახსრების დაავადება, როგორიც არის რევმატოიდული ართრიტი, ფსორიაზული ართრიტი, ბექტერევის დაავადება, რეაქტიული ართრიტი და ასე შემდეგ, გენეტიკით შეიძლება გადავიდეს ადამიანზე, ხო? და ხდება მისი შემდგომი უკვე მიმდინარეობა. რაც შეეხება სითხის დაგროვებას, ხო, სინოვიალური სითხის დაგროვებას სახსარში, ეს ძალიან ხშირი შემთხვევა, როგორც ვახსენეთ, მექანიკური ხასიათის დაზიანების დროს, ხო? მაგალითად, სპორტით ვინც არის დაკავებული, მაგ შემთხვევაში ძალიან მარტივად შეიძლება დაზიანდეს სახსარში და ესე ვთქვათ, სფერო სახსარში და არის რომლის დროსაც ხდება მათ შორის დაგროვებული სითხის მატება. სახსარში სითხე აუცილებლად უნდა იყოს, ხო? არის შემთხვევა ძალიან ხშირი ის შემთხვევა, როდესაც პაციენტები უჩივის და სამწუხაროდ არის ესეთი შემთხვევაც, აი გონართროზის დროს სახსარში და სითხე სრულიად ესე ვთქვათ
დაქვეითებულია, სრულიად შემცირებულია. ამიტომ არის ესე ვთქვათ დამხმარე საშუალებები, რომლითაც ესე ვთქვათ ვავსებთ ხომ ამ პროცესს, მაგრამ არის შემთხვევა, როდესაც პირიქით უფრო მომატებულია ეს ესე ვთქვათ სახსარში და სითხის არსებობა, სინოვიალური სითხე. ამ დროსაც რა თქმა უნდა შესაბამისი თერაპია, შესაბამისი გამოკვლევები არის საჭირო და მაქსიმალურად ვცდილობთ სწორად წარმართოთ, სწორი დიაგნოსტირება, რომლის შემდგომ მოხდება სწორი. ამ დროს რისკ ჯგუფებში შეიძლება ჩაითვალოს სპორტსმენები იყვნენ აი ერთ-ერთი სახსრის პრობლემები. ასე შეგვიძლია გამოვყოთ. რისკის ჯგუფი უფრო არის ისეთი პაციენტები, როგორც არის მაგათად ართროზული დაავადებების დროს, ხო, გონართროზი, პოლიოსტეოართროზი, ეს არის უკვე ასაკოვანი პაციენტები, რომლებიც ფაქტიურად აი მიდრეკილი არის აი სახსრის ესე ვთქვათ გამოფიტვა, ხო, აი ძვლის გამოძვლის მინერალური მასის ესე ვთქვათ დაკარგვა. ოსტეოპოროზი, რისთვისაც ესეც ერთ-ერთი ვთქვათ საწამყვანი პროცესია აი ამ გარკვეული სახის სიმპტომატიკის. სპორტსმენები არის უშუალოდ პირველ ხაზზე, როდესაც ხდება მათი ეს მათი სამსა, ანუ მათი ცხოვრება ესეთი. ანუ ისინი აწყობილი არიან აი ამ სისტემაზე, მათმა იციან, რომ გარკვეული სახის დაზიანება შეიძლება მოხდეს სახის, ამიტომ შესაბამისად ყოველთვის არის რისკი იმისა, რომ ვთქვათ განვითარდეს გარკვეული სახის დაზიანება, მაგრამ ამასაც რა თქმა უნდა ვუმკლავდებით ხშირ შემთხვევაში დადებითად. თქვენ აღნიშნეთ, რომ ტკივილი არის, ანუ ერთ-ერთი გამომწვევი მიზეზი, ასე ვთქვათ, ანთების დროს, სახსრის ანთების დროს ტკივილი სიმპტომას, წამყვანი მიზეზი, წამყვანი სიმპტომია. აი, რა დროს უნდა მიმართოს ექიმს პაციენტმა, რა პერიოდში უკვე, ანუ სახსრის ტკივილს რო იგრძნობს სხვადასხვა, ასე ვთქვათ, სახსარში, თუ რა დროს, თუ კიდევ სხვა სიმპტომები არის გამოვლენილი? ძალიან სწორი შეკითხვა, როდის უნდა მიმართოს პაციენტმა ექიმს, როდის უნდა მომმართოს პაციენტმა. რაც უფრო ადრე მოხდება ეს პროცესი, მით უკეთესი არის როგორც პაციენტისთვის პირველ რიგში, ასევე ჩვენთვისაც, რადგანაც მოხდეს სწორი და სრული დიაგნოსტიკა და დიაგნოსტირება გარკვეული დაავადების. იმიტომ რომ არის პროცესი, როდესაც შორსწასული ფორმა, როდესაც პაციენტს აქვს უკვე პოლიართრიტი, აი სრულიად ყველა სახსრის დაზიანება, ყველა სახსარში შეზღუდვა, ტკივილი, მოძრაობის შეზღუდვა, პაციენტი ვერ გადაადგილდება, ხო? ეს არის საკმაოდ რთული და საკმაოდ არასასია, ანუ არადადებითი შედეგით შეიძლება მოხდეს ამ ყველაფრის დასრულება, მაგრამ როდესაც პაციენტს დაეწყება, ხო, გარკვეული სახის დისკომფორტი სახსრებში, აი ვთქვათ, ტკივილი, დილის შებოჭილობა, როდესაც პაციენტი დგება და აქვს სრული შებოჭილობა, ხო, აი რაღაცა გრძნობს, რომ აი რაღაც ვერ გადაადგილდება, ის აი როდესაც მიიღებს მაგალითად გარკვეული სახის მედიკამენტოზურ თერაპიას, ჩაიტარებს, ვთქვათ, აი მაგ შემთხვევაში მას უმჯობს, ანუ მისი მდგომარეობა უმჯობესდება, აი ამ დროს უნდა მივიდეს ექიმთან, ამ დროს უნდა მოხდეს გამოკვლევების სრული, ესე ვთქვათ, კურსის და სრული დაკვირვების ჩატარება, რომლის შემდგომ უკვე სწორი მკურნალობით ჩვენ მივაღწევთ შედეგს, რომ დადგეს რემისია, რომ არ მოხდეს პაციენტთან ინვალიდობა და ასე შემდეგ, ხო? კი ბატონო. აი თქვენ თქვით კვლევებია საჭირო, აი დიაგნოსტიკისთვის, აი კონკრეტულად თუ არის ისეთი, აი რა კვლევა საჭირო, ანალიზებია თუ კომპიუტერული კვლევები, რა სახის კვლევები ხდება ამ დროს, რა უნდა ჩაიტაროს პაციენტმა? აუცილებელია დიაგნოსტირებისთვის ჩატარდეს ლაბორატორიული ინსტრუმენტალური გამოკვლევები. როგორც ლაბორატორიული მაჩვენებლების განსაზღვრა, იქ არის გარკვეული სახის ანალიზები, რომელიც კონკრეტულად აი ვთქვათ, მივიტანთ გარკვეულ დაავადებაზე ეჭვს და ვფიქრობთ, რომ აი შეიძლება იყოს ეს პროცესი, ხო? რა თქმა უნდა, შესაბამისი ლაბორატორიული მაჩვენებლები უნდა განისაზღვროს. ასევეა ინსტრუმენტალური მაჩვენებლების ესე ვთქვათ გამოკვლევა, ხო? ვთქვათ, ხერხემლის პათოლოგიის დროს ტკივილი, ხო, წელის არეში გარკვეული სახით ეჭვი გვაქვს, ვთქვათ, გარკვეული სახის დაზიანებაზე, მალე შესაბამისად ვუნიშნავთ ინსტრუმენტალური სახის ნებისმიერი რენტგენოგრაფია იქნება, კომპიუტერული ტომოგრაფია იქნება, მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფია, რაც არის საჭირო, რაც არის აუცილებელი, ის უნდა გაკეთდეს. არ არის მაგალითად აი ყველა სახის გამოკვლევა საჭირო, ხო, ჩატარდეს. კონკრეტულად ჩვენ, რასაც
ესე ვთქვათ, უფრო ახლოს ვართ რა პროცესთანაც, უფრო ახლოს ვართ და რა პროცესზეც ვეჭვობთ, რა პროცესზეც გვაქვს ესე ვთქვათ გარკვეული სახის ეს წინასწარი და ესე მიდგომა მაგ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, სწორად უნდა მოხდეს გამოკვლევების ჩატარება. აი დიაგნოსტიკის შემდეგ როცა უკვე დადგინდება ვთქვათ არის სახსრის ანთება, ამ შემთხვევაში მკურნალობის პროცესი როგორია, რამდენად რთული არის, მედიკამენტურად შეიძლება ვთქვათ მკურნალობა თუ ამ არის რაიმე ვთქვათ ოპერაციული ჩარევა, როგორ ხდება მკურნალობა? გააჩნია რა ეტაპზე მოხდება დიაგნოსტირება, რა ეტაპზე მოხდება სწორი დიაგნოზის დასმა, ამის შემდგომ რა თქმა უნდა არის გარკვეული სახის მედიკამენტოზური თერაპია, თუ საოპერაციოა და თქვათ ეხა თუ შორსასული პროცესია, ეს რა თქმა უნდა უკვე ქირურგის საქმეა, ტრავმატოლოგის საქმეა და ასე შემდეგ, ხო? რა თქმა უნდა არის საკმაოდ ისეთი სწორი და კარგი რიგი პრეპარატების, რომელიც შეიძლება გამოვიყენოთ, რომ სწორად ვუმკურნალოთ პაციენტს. გასაგებია. აი პრევენციის მიზნით თუ არის შესაძლებელი, რომ ავიცილოთ სახსრების ანთება, რა შეიძლება რომ გავაკეთოთ, თქვათ რომ აი ავიცილოთ სახსრების პრობლემა, სახსრების ანთება, აი ამასთან დაკავშირებით რომ გითხრათ. სამწუხაროდ აუტოიმუნური დაავადებების ჯგუფს, რომელი დაავადებებს მიეკუთვნება, აი წინასწარ აი მისახის პრევენცია, რომ აი რაღაცა ისე რო არ დაგვემართოს რევმატოიდული ართრიტი და პირიქით ასე შემდეგ, ესეთი სამწუხაროდ არ არის, მაგრამ თუმცა ჩვენ შეგვიძლია ხელი შევუწყოთ იმ ხრივ, რომ გავაუმჯობესოთ ცხოვრების წესი, აი თქვათ ელემენტარული დავიცვათ გარკვეული ზემოქმედებისგან, ხო, ჩვენი საკუთარი ორგანიზმი, ხო, თუნდაც სიმძიმეების აი არებით ვთქვათ არ არის, ხო, ეს საჭირო, აი ყოველდღიურად ეხა არის ძალიან ბევრი პაციენტი სამცხოვრად, რომელსაც უწევთ გარკვეული სახით აი სიმძიმეების დარება, არის წონა აუცილებელია, მნიშვნელოვანია რომ წონა დავარეგულიროთ, წონა შევინარჩუნოთ ის რაც შესაბამება პაციენტს და არა ვთქვათ გადაჭარბებული წონა ძალიან ცუდად და არასწორად მოქმედებს სახსრებზე, მითუმეტეს საყდან მამოძრავებელ სისტემაზე. რა თქმა უნდა, უნდა მოერიდოთ ცივ წყალს, აი ნორმალური ცხოვრების რიტმით და ცხოვრების წესით უნდა ვიყოთ, რა თქმა უნდა, ესე გასაგებია. აი ხა ჩვენ ისეთ პერიოდში ვიგვიწევს ცხოვრება, კორონავირუსთან ბრძოლა მიმდინარეობს თელოსოფლიოში და ხშირად გვსმენია, როდესაც კოვიდის დაამთავრებს პაციენტი, ეაწყება ძვლების ტკივილი, სახსრების ტკივილი. აი რა შეიძლება რა პრობლემა შეიძლება გამოიწვიოს კორონავირუსმა კონკრეტულად, იმიტომ რომ ხშირად არის ეს კითხვა ისმის, რომ სახსრების პრობლემა შემეკმეს, რამდენად რეალური არის, შეიძლება თუ არა გამოიწვიოს ამ ვირუსმა სახსრების პრობლემა და როგორ მოქმედებს ზოგადად კორონავირუსი სახსრებზე. რეალურია, რა თქმა უნდა, როდესაც კორონავირუსი ვირუსი მართება, ანუ როდესაც არის ესეთი რაღაც ვერაგი ვირუსი, რომელიც ჩვენს მთელ მსოფლიოში ტრიალებს და რომელიც ეს რაღაცა ჯერჯერობით კიდევ დაუსრულებელი პროცესია. ეს რა თქმა უნდა გარკვეული წლები სჭირდება ამას, რომ ისე ვთქვათ ჩამოყალიბდეთ და მივიდეთ იმ დასკვნამდე, რომ რა შეიძლება სწორად და ნორმალურად და ესე ვთქვათ კარგად წარმართოთ. კორონავირუსის ერთ-ერთი პირველი წამყვანი სიმპტომი რა თქმა უნდა არის სახსრების ტკივილი. რატომ? იმიტომ რომ იმუნიტეტი ქვეითდება კოვიდის და ესე ვთქვათ პაციენტს კოვიდი ესე ვთქვათ დაემართება, ხო? ასევეა აუტოიმუნური დაავადებების დროს, როდესაც ართრიტი აქვს პაციენტს, როდესაც ვთქვათ გარკვეული სახის სახსროვანი სინდრომი აქვს, მაგ დროსაც ხდება იმუნიტეტის დაქვეითება. იმუნიტეტზე მოქმედი პროცესია როგორც კორონავირუსი, ასევე სახსროვანი სინდრომი და გარკვეული სახის დაავადებები. რა თქმა უნდა, პირველი წამყვანი სიმპტომი არის სახსრების ტკივილი, სახსრებში დისკომფორტი, მოძრაობის შეზღუდვა და ასე შემდეგ. ეს არის კოვიდის და ასე ვთქვათ დაწყების დროს, მაგრამ არის შემთხვევა, როდესაც კოვიდი აი ვთქვათ დამისრულდა, მაგრამ ეს სახსრების ტკივილი მაინც შენარჩუნდა. ესეც ჩვეულებრივი მოვლენა. ეს პროცესი შენარჩუნდება გარკვეული პერიოდის და განმავლობაში. შენარჩუნდება თუნდაც შეიძლება რამოდენიმე კვირით, რამოდენიმე შეიძლება ერთი თვეც და თვეზე მეტიც, მაგრამ დასტაბილურდება, დარეგულირდება. მაგრამ იმ შემთხვევაში, მაგალითად, თუ ეხა პაციენტს გაუმწავდა პროცესი, უკვე გადავიდა იმ მდგომარეობაში, რომ აი ძალიან კვეთრი ტკივილები აქვს სახსრების და ეს უკვე კორონავირუსთან კავშირში არ არის, მაგ შემთხვევაში რა თქმა უნდა მიმართოს ექიმს, უნდა მოგმართოს და უნდა მოხდეს სრული და ესე ვთქვათ ნორმალური სახის გამოკვლევები და ნორმალური მკურნალობის და სწორი მკურნალობის ჩატარება.
აი რამდენად რეკომენდირებულია პაციენტი, რომელიც მოიხდის COVID-ს, კორონავირუსს, რომ რევმატოლოგთან ქონდეს კონსულტაცია, ნუ ეს ყველა შეიძლება შეეხებოდეს, თუ მაინც და მაინც აი სიმპტომი უნდა იყოს, რაიმე სახსრის ტკივილს ან რაიმე სხვა, რომ თუნდაც პრევენციის მიზნით მივიდეს ექიმთან. არა, პრევენციის მიზნით არ არის საჭირო სიმპტომების, კორონავირუსის პირველი წამყვანი სიმპტომი არის სახსრების ტკივილი სახსრებში. შესაბამისად, რა თქმა უნდა, გვიწევს ძალიან ხშირ შემთხვევაში, როგორც ჩვენს კოლეგებთან ერთად გარკვეული სახის, ასე ვთქვათ, ჩარევა კონკრეტულად COVID დაავადებულ პაციენტებთან. გასაგებია. ბოლოს მინდა კითხოთ გადაცემის ბოლოს, აი რა გართულება შეიძლება გამოიწოს დაგვიანებულმა მკურნალობამ, თქვენ კი საუბრეთ, მაგრამ აი ცოტა სიღრმისეულად რომ ავხსნათ ჩვენს მსმენელს, სახს კონკრეტულად სახსრების ანთების დროს რა გართულებამდე მიდის პაციენტი და რამდენად მისანი შეწონილია თვით მკურნალობა, რადგან ხშირად მიმართავენ ხოლმე ადამიანები თვით მკურნალობას, ან ოჯახ, ასე ვთქვათ, ასე ვთქვათ, სახლში დამზადებულ პრეპარატებს, ამ მსგავს რაღაც მეთოდებს. ამასთან დაკავშირებით ჩევები და რეკომენდაციები რომ მივცეთ ჩვენს მსმენელს და შევაჭამებ გადაცემას. მკურნალობა კატეგორიულად გამორიცხულია, კატეგორიულად ვეწინააღმდეგები. აი შეიძლება თვით მკურნალობა ჩატარდეს რაღაც ამოდენიმე დღის განმავლობაში, ხო, 3-4, 5 დღე მივიღოთ თქვათ გარკვეული სახის ეგრეთ წოდებული ტკივილგამაყუჩებელი პრეპარატი, რომლის შედეგიც თქვათ დადგება, მაგრამ არ შეიძლება მუდმივად პაციენტი იყოს თვითმკურნალობაზე, იმიტომ რომ შეიძლება მოხდეს ძალიან რთული და შეუქცევადი პროცესი, როგორც არის პოლიორგანული დაზიანება, ხო? ზიანდება ფაქტიურად ყველა ორგანო, აუტოიმუნური დაავადების დროს, მაგალითად რევმატოიდული ართრიტის დროს პოლიორგანული დაზიანება ხდება. იქ არის პირველი წამყვანი სიმპტომი, თირკმლის პათოლოგიით ვლინდება, ზიანდება როგორც გულ-სისხლძარღვთა სისტემა, ასევე გარკვეული სასანო უამრავი ორგანო ერთვება აი ამ პროცესში, თუ არ მოხდა აი დროული დიაგნოსტიკა და სწორი მკურნალობის ჩატარება. საბოლოოდ, რა თქმა უნდა, აი სახსროვანი და სახდენმამოძრავებელი სისტემის პათოლოგიის არასრული და არაზუსტი და თქვათ არადროული დიაგნოსტირებისა და მკურნალობის დროს ხდება უკვე ინვალიდობა, რომლის დროსაც პაციენტი უკვე საკმაოდ ისეთი რთული პროცესი და რთული მდგომარეობა ვლინდება. ნაკიდან გამოსვლა ალბათ უფრო მეტად რთული იქნება მდგომარეობა. ნაკიდან გამოსვლა ხშირ შემთხვევაში ძალიან რთულდება და ძალიან ხშირ შემთხვევაში შეიძლება ითქვას შეუძლებელიც არის. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ დრო გამონახეთ და ასეთ საინტერესო და მნიშვნელოვან თემასთან დაკავშირებით ისაუბრეთ და რჩევები მიეცით ჩვენს მსმენელს. დაგემშვიდობებით და ჩვენს მსმენელს შევახსენებ რომ დღეს ჩვენ საუბრობდით სახსრების ანთებასთან დაკავშირებით, თუ რა არის გამომწვევი მიზეზი, როგორ ხდება მისი დიაგნოსტიკა, მკურნალობა, როდის უნდა მივმართოთ ექიმს, ამ და სხვა კითხვებს ჩვენს გადაცემაში პასუხებდა კლინიკა მეთორმონის მიერ მოწვეული ექიმი რევმატოლოგი თამთა კობახიძე. მადლობა კიდევ ერთხელ თამთა. მშვიდობებით. ჩვენ კი მომდენო ხუთშაბათს დაგიბრუნდებით ნახვამდის.